რა ქვეყანა მივიღეთ, რა ვითარება მივიღეთ დღეს ქვეყანაში შენ შეფასებით? გამარჯობა მერაბ, მადლობა ინტერესისთვის. აქტივისტების დაკავება ხო ახლა არ დაწყებულა, ხო? აქტივისტების დაკავება ყველა აქციას ახლავს თან და აქტივისტების დაკავების ამოცანა ყოველთვის არის გამყინავი ეფექტის ქონა პროტესტის მონაწილეებზე, შიშის დათესვა რომ აი თქვენც დაგიჭერთ და ასე შემდეგ. ანუ ეს ახალი არ არის და მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველა აქტივისტმა, რომელმაც იცის რაში იღებს მონაწილეობას, ისიც იცის, რომ შეიძლება პოლიციამ მიადგეს, პოგრომი მოუწყოს და პოლიციასაც ვერ დავარქმევ იმას, რეჟიმის ხიშტები დაუძახე დღეს რეალურად, იმიტომ რომ გუშინ მე რაც ვნახე ისაკო დევიძის სახლში, იგივე ნენსი ვოლანდის სახლში, ხო? ეს არის პოგრომი, ეს არ არის სამართალთან დაკავშირებული ოპერაცია, ხო? იმ ბიჭის სახლიდან, ისაკოს სახლიდან წაიღეს ბანკიდან გამოტანილი 2000 ლარი, რომელიც დედამისის ოპერაციისთვის სჭირდებოდა და სუნამო. და აი ეს სუნამოს ამბავი რო გავიგე, გახსოვს აი რუსეთ-საქართველოს ომის დროს უნიტაზებს რო ეზიდებოდნენ რუსები, აი ისე გავდა ეს ყველაფერი ეს ჟანრი. იქ აქ ქუჩაში რო აკავებდნენ ხალხს, ყველა ყვება რომ მობილური მოგპარეს რაღაცა. ხო, ანუ იპარავენ, ხვდები, ეს ხო რეჟიმის დისფუნქციურობასაც აჩვენებს, ეს არ არის ძლიერი რეჟიმის მოქმედება, ხო, რომელსაც დაპურებული ყავს ის თავისი ხიშტები, ხო? რეალურად, ანუ ჩვენ ვხედავთ, რომ ავაზაკები ყავთ სამსახურში ჩაყენებული, რომელიც ტელეფონს იპარავს, სუნამოს იპარავს და ეს არის სისუსტის გამოვლინება და რეალურად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამან პროტესტის ნებისყოფაზე არ იმოქმედოს, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ, რომ პროტესტის პარალელურად, პროტესტის მედეგობის პარალელურად და დავინახეთ, რაც ხდება, რეჟიმი იშლება. რეჟიმის რაში ხედავ ამას? თითქოს რეჟიმი ჯერ დგას. ლოიალისტები ტოვებენ, ანუ მანდ ხო რეჟიმი ხო ხიშტებზე ვერ იდგება რეჟიმი. ძალიან ბევრი ხო? გედედეს უფროსმა დატოვა, გენპროკურორის მოადგილემ დატოვა, გენპროკურორის მოადგილემ დატოვა, ხო? ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ ამას უყურებთ, მაგრამ ამასობაში საჯარო სამსახური პროტესტს გამოხატავს, ხო? სულ რო ყველაფერს თავი დავანებოთ, ანუ ხშირად ვიმეორებ და ეხლაც მაგალითად მოვიყვან, რადგან სელებრიტია, კარგად გაიგებენ. აი ნინი ბადურაშვილი, რომელმაც იმედი დატოვა. არ თქვა რომ პოლიტიკის გამო დატოვა, არც პროტესტი გამოუხატავს, მაგრამ მას აღარ აწყობდა იქ ყოფნა, ხო? აქამდე აწყობდა იქ ყოფნა და ეხლა აღარ აწყობს. ანუ ჩვენ უნდა მივიყვანოთ საქმე იქამდე, რომ რეჟიმის რბილ ქსოვილებს, აქ ლაპარაკი არ არის იქ რაღაცა ხიშტებზე, რომელსაც ვთქვათ, რაღაც ღირსების ორდენებს კიდებენ, პრემიებს აძლევენ და რაღაცას იღებენ იმ დანაშაულში, რასაც ჩადიან, ხო, ქართველი ხალხის წინაშე. აქ საუბარია იმ ადამიანებზე, რომლებიც კარგი ცხოვრებისთვის იყვნენ რეჟიმთან და ხედავენ, რომ ეს კარგი ცხოვრება მათ ვეღარ ექნებათ და ეს არის გარდაუვალი, ანუ რატო ცდილობს, რომ ყველას რაღაც ანუ მოუაროს თავისიანებს, ხო მაინც? ანუ მე არა ჯერ ეგ ერთი დღე ძალოვანებს თავზე ევლებიან, აგერ რა ვიცი, ყოველ მეორე დღეს ტალერანს რაღაც იმას რა ჯილდოებს და თქვა მე რომ ხიშტებზე ვერ დაჯდები, იმისთვის რომ დაჯდე და იმისთვის რომ მყარი იყოს შენი, ვთქვათ, სკამი, რაზეც იხარ, შენ გჭირდება რბილი ქსოვილები, იმის რბილი ქსოვილების შენარჩუნება ჭირდება და პროტესტის ამოცანაც სწორედ ეს უნდა იყოს. თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ მიზანში არ უნდა ამოვიღოთ ზუსტად აი ეს რეჟიმის ხიშტები, იმიტომ რომ პროპორციული ძალა მათ მიმართ შეიძლება გამოიყენოს მხოლოდ დასავლეთმა. ჩვენ დღეს მათ მიმართ პროპორციულ ძალას ვერ გამოვიყენებთ, არ გვაქვს ჯერ ეს ძალა. დასავლეთს რაც შეეხება, ჩვენ ფედერალისტები ვაგროვებთ ამ ადამიანების შესახებ თითოეული დაკავებულის. ლაპარაკი არ არის ვინც ეხლა პატიმრობაში, აი რო დააკავეს და გამოუშვეს იმ ხალხის, ყველა გამომძიებლის, ყველა პოლიციელის, ყველა პროკურორის და ყველა მოსამართლის შესახებ ინფორმაციას, რომლებიც ჩართულები არიან რეჟიმის ანტიეროვნულ, ანტიკანონიერ, არაკანონიერ მოქმედებებში და ამას ვაწვდით ჩვენ დასავლეთში ყველა ჯგუფს, რომელიც სანქციებზე მუშაობს. იმიტომ რომ ჩვენ მიგვაჩნია, რომ რიგითი პოლიციელიდან, აი პროკურორიც, მოსამართლეც, ანუ ყველა უნდა დასანქცირდეს. მათ არ უნდა მიეცეთ ევროპაში გასვლის შესაძლებლობა, მათ არ უნდა მიეცეთ ამერიკაში გასვლის შესაძლებლობა, მათ არ უნდა მიეცეთ დასავლური სერვისებით, საბანკო სერვისებით სარგებლობის შესაძლებლობა და ეს არის ეხლა რაც შეიძლება იყოს ჩვენი შემაკავებელი რეჟიმის ხიშტების მიმართ. მაგრამ გაფართოებადი პროტესტი და პროტესტი, რომელიც ფართოვდება, პროტესტი, რომელიც მიმზიდველია, პროტესტი, რომელიც თავისი მდგრადობით მომხიბვლელია, ხო? ეს შლის რეჟიმის რბილ ქსოვილებს. ანუ პროტესტის სამიზნე უნდა იყოს რეჟიმის რბილი ქსოვილები და პოლიტიკური პარტიების სამიზნე მათ შორის უნდა იყოს აი ეს რეჟიმის ხიშტები, რომელთა განეიტრალებაშიც დასავლეთი გვეხმარება და ეს პროცესი დამოქოქილა. რიგითი პოლიციელებს და ანუ ის იგივე რო არ გამეორდეს, რაც წინა რეჟიმის. ცვლილების შემდეგ გამეორდა, როცა ამ რეჟიმმა გადმოიბარა რიგითები, შემსრულებლები და მოსამართლეები, არა მხოლოდ რიგითები. კი და ძალიან მნიშვნელოვანია აქ მინდა გავიხსენოთ, თქვენ გახსოვთ, აი ხორავას ქუჩაზე საგამოძიებო კომისია რო შეიქმნა, მაშინ მე დავუპირისპირდი ოპოზიციის წარმომადგენლებსაც, რომლებიც იძახდნენ, რომ ეს კომისია რეჟიმთან თანამშრომლობას ნიშნავს. ანუ რეალურად ხორავას კომისია ჩვენთვის არის რეფერენსი ერთგვარი, აი ერთგვარი საჩვენებელი მაგალითი რა მოხდება რეჟიმის ცვლილების შემდეგ. ყველა ეს ადამიანი, აი ყველა ეს ადამიანი, რომელიც დღეს არის აი ამ ყველაფერში ჩართული, საპარლამენტო საგამოძიებო კომისია შეიქმნება და საჯაროდ მოხდება აი ამ ყველაფრის განხილვა, რომ ერთი მხრივ პოლიტიკური პასუხისმგებლობა დადგეს იმ ხალხის, ვინც პოლიტიკურად პასუხისმგებელია და ეს ყველაფერი მოხდეს ქართველების მიერ არჩეულ წარმომადგენლობით ორგანოში და მერე უკვე დანაშაულის ნიშნები წავიდეს რეფორმირებულ პროკურატურაში და დასრულდეს ნაფიც მსაჯულთა სასამართლოში, სადაც კობახიძე იქნება, პოლიციელი იქნება, თუ მოსამართლე იქნება, მას გაასამართლებს 12 ნაფიცი მსაჯული, თავისივე თანამოქალაქეები და ეს იქნება დიდებული პროცესი. მე მგონია, რომ ამით დასრულდება აი ამ მოჯადოებულ წრეზე. ანუ ეს უნდა ექნა ოცნებას თავის დროზე, როცა თქვენი ხელისუფლება შეცვალა. კი, და ოცნებას ეს ოცნებამ ეს იცით რატომ ვერ ქნა? იმიტომ რომ ოცნების ამოცანა იყო შურისძიება და არა სიმართლის დადგენა. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, მე დაუპირისპირდები ჩვენს თანამებრძოლებსაც, რომლებიც ლინჩის წესით გასამართლებას მოითხოვენ ამ ხალხის. იმიტომ რომ ბრაზი არის უდიდესი. მეც მინდა რომ სახე ავახიო იმ ხალხს, ვინც ესე იქცევა. მაგრამ იმისთვის, რომ ჩვენი მომავალი დაცული იყოს, იმისთვის, რომ ჩვენი შვილების მომავალი დაცული იყოს, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამას ჰქონდეს არა შურისძიების, არამედ სამართლის ზეიმის ფორმა და აი ეს გზა, რაც დასახული გვაქვს ჩვენ ფედერალისტებს, რომ უნდა შეიქმნას საპარლამენტო საგამოძიებო კომისია, პარალელურად დაიწყოს პროკურატურის რეფორმა და პარალელურად გაფართოვდეს ნაფიცების სასამართლო ისე, რომ ეს საქმეები ნაფიცებმა განიხილონ და მისმა თანასწორებმა განსაჯონ, ხო? ეს იქნება დიდებული პროცესი და ჩვენ უნდა შევქმნათ ეს მაგალითი. ხო, მაგრამ თქვენ ახსენეთ საგამოძიებო კომისია, მაგრამ ვიდრე თქვენ ამას გააკეთებთ, მანამდე აგერ ეხლა საგაზაფხულო სესიაზე ოცნება შექმნის საგამოძიებო კომისიას, რომ თქვენ გაგასამართლოთ. შეიძლება გიგაც დაიბარონ და ყველა ვინც იმ ხელისუფლებაში იყვნენ. დაიბარონ, გააკეთონ. ეს ხო უკვე ეხლა მაგის გაკეთებას. ეს ხო უნდა ექნათ 13 წლის წინ მათი ამოცანა რომ სიმართლის დადგენა ყოფილიყო და სამართლებრივი მოქმედება ყოფილიყო, ეს არის ლოგიკური, ამას ლოგიკა კარნახობს. აი ხა მე ოპოზიციაში ვარ და ვფიქრობ ესენი როგორ გავასამართლო, ხო? ანუ თავში პირდაპირ მოგდის ეს, რომ შენ შეგიძლია ეს გააკეთო, მაგრამ მათი ამოცანა ეს არ ყოფილა. მათი ამოცანა ამათი დასჯაც კი არ ყოფილა. რეალურად გადაბირება იყო მათი, ანუ ბიძინას ამოცანა არ ყოფილა სამართლიანობის აღდგენა, რასაც იძახდა. ბიძინას ამოცანა იყო გადაბირება და ვხედავთ ჩვენ ამ გადაბირებულ ხალხს. გიგასაც რას ეუნებოდა რომ შეხვდა ეს გიგას საჯაროდ აქვს ნათქვამი და ამიტომ შემიძლია რომ გავიმეორო. გაჩუმდით და არ დაგიჭერთო. მიშაზე რა აქვთ ნათქვამი? აი ხო არის ძალიან ბევრი ადამიანი ცხოვრობს საქართველოში, რომელსაც მიშა დამნაშავედ მიაჩნია. ბიძინას ეკიდა მიშას დანაშაულები. პრემიერი მისი ჯიბის პრემიერი პირდაპირ ამბობდა რომ პოლიტიკას რო ჩამოშორებოდა არ დავიჭერდითო. ანუ ფეხზე კიდია ყველა, ვინც თავს მიშა სააკაშვილისა გიგა ბოკერიას მსხვერპლად მიიჩნევს. უბრალოდ მას არ უნდა შეუქმნა პრობლემა. გიგა ბოკერია რომ მის გვერდზე დამდგარიყო, საერთოდ არ გაახსენდებოდა არავის მის მიერ ჩადენილი რამე დანაშაული, რასაც ადეიშვილი რომ დამდგარიყო მის გვერდზე, იმასაც პროკურორად დანიშნავდა. რა ამოცანა გაქვს? რა ამოცანით მოძრაობ? ჩვენი ამოცანა თუ სიმართლის დადგენაა და ჩვენი ამოცანა თუ სამართლებრივი სახელმწიფოს შექმნაა, ყველაფერი მოხდება ისე, როგორც ვიძახი და ბიძინას უბრალოდ უნდა სეირის ყურება, ხო? თუ მაგას გამოძიება უნდოდა რა კოლმეურნეობის მოედანზე დაარბენინებდა იმ კასრის. აი ამდენი წლის მერე ისევ ამაზე აქვს სულ პედალირება, ნიშნავს რომ ეს მუშაობს, ხო? ანუ ნაცებზე პედალირება, აპელირება და ასეთ მუშაობს. სულ მათი აი ტროლები და ბოტები ამას წერენ, რომ რა გინდათ ქუჩაში თქვენ ნაცების მოსვლას უწყობთ ხელს და ის საერთოდ არ აინტერესებს მურუსიძე რომ მათთან არის, ჩინჩალაძე, აი ეს არ აინტერესებს. ეს აქვთ აი ჩაბეჭდილი. კი, მაგრამ ეს თავიდანვე თქვა, ეს არა ქვია. მერაბ, აი სულ ხშირად ვიხსენებ ხოლმე ია ანთაძის ინტერვიუს, რომელიც არის ძალიან კარგი ინტერვიუ. თუ ყურადღებით წაიკითხავ, ეხა რას აკეთებს? იქიდან მიხვდები, იმიტომ რომ ცოტა პუტინივით არის ბიძინა, ხო? He speaks his mind, ანუ ლაპარაკობს რას ფიქრობს და ნალაპარაკები აქვს 2011 წელს, რომ მის გამარჯვებას ხედავს მიშაში. ანუ შენ ან უნდა იყო მიშასკენ, ან უნდა იყო ჩემკენ და პირდაპირ იძახის, რომ ვინც მიშასი არ არის და არც მისი არ არის, მაშინ ბოდიში დავასრულებ. ის უნდა იყოს, ის უნდა გაქრეს და ამაში უნდა გაიკრიფოს. შუა უნდა გაიკრიფოს. ხო, მაგრამ 12 წლის მერეც მიშა კიდე იმუშავებს. თუ ალტერნატივა არ არსებობს, ყოველთვის იმუშავებს. თუ არ არსებობს დემოკრატიული ალტერნატივა, პლურალისტური ალტერნატივა, რომელიც თავისუფალი კონკურენციის ფარგლებში ერთმანეთთან დებატებშია, თუ არ არსებობს, მაგალითად სასამართლოს როგორ მივხედავთ მე და ხაზარაძე და ამაზე არ ვკამათობთ სადღაც საჯარო ფორუმზე, ყოველთვის იოლი იქნება, ბიძინას სულ ზურგის ქარი ექნება, რომ ჩვენ ყველანი აგვზილოს მიშაში. ჩვენ თუ იდეებზე არ ვილაპარაკეთ, იდეებზე არ ვიკამათეთ, იდეები ერთმანეთს არ დავაჯახეთ ოპოზიციაში და არ დავანახეთ, რომ. ჩვენ სხვადასხვა ძალა ვართ, დემოკრატიული ძალები ვართ და ერთმანეთთან კამათიც შეგვიძლია და სადაც ვთანხმდებით თანამშრომლობაც, ხო? და ერთმანეთს ფეხები დავაბიჯეთ და შენ თუ მიშას გააკრიტიკებ, მე შენ დაგბლოკავ და ხაზარაძეზე თუ ცუდ იტყვი, აღარ გაგაშუქებ, ხო? აი ამ ყანობიდან თუ არ გამოვედით, ბიძინასთვის ყოველთვის იოლი იქნება ამის მტკიცება, იმიტომ რომ ჩვენ ხო ყველამ ვიცით ეხლა, რომ არ არის მეორე მხარეს მიშა, ხო? არის მრავალფეროვანი, ვთქვათ, რაღაცა პოლიტიკური სპექტრი, რომელიც თავს ვერ ავლენს უბრალოდ ისე, რომ ხალხმა შეხედოს და დაიჯეროს, რომ ხო, გასაგებია, შეიძლება არც ერთი არ არის იდეალური, მაგრამ სამაგიეროდ ესენი შეძლებენ ერთმანეთის გაწონასწორებას. ამათ აქვთ იდეები, რომელიც ჩემს ინტერესებს ემსახურება და მე მგონია ამ ეს პროცესი იმით მომწონს და იმიტომ ვარ ყველაზე ოპტიმისტურად ამ პროცესის მიმართ ვთქვათ, გამსჭვალული, მიუხედავად იმისა, რომ ასეთ კრიტიკულ მდგომარეობაში ეს ქვეყანა არ ყოფილა, რომ დაკვეთაა გაჩენილი ამაზე. აი, რასაც ეხლა მე ვლაპარაკობ და რასაც პრინციპში ძალიან დიდი ხანია ვლაპარაკობ, იმაზე არის გაჩენილი საზოგადოების დაკვეთა. საზოგადოება თხოვს ოპოზიციასაც, რომ შეიცვალოს. საზოგადოება მარტო პროტესტს, მარტო რუსულ რეჟიმს არ უცხადებს, ოპოზიციასაც უცხადებს და ჩვენ ვნახეთ ეს დინამიკაში, ხო? 26 ოქტომბერს ჩატარდა არჩევნები. 26 ოქტომბრიდან 25 ნოემბრამდე ოპოზიცია ცდილობდა ხალხის დარწმუნებას იმაში, რომ არჩევნები გაყავდა და ქუჩაში გამოდითო და კაციშვილი ვერ დაძრა 2000 აქტივისტის გარდა ვერ მოაგროვა თავისი ამომრჩევლების 1%-იც კი ვერ მოაგროვა. რეალურად საკუთარმა ამომრჩეველმა, მეც მაგათ მივეცი, ხო ხმა, აღარ წარმომადგენენ ისინი იმათ დაძახილზე, მე ეხა არსად არ წავალ, ხო? ზუსტად ეგეთივე ის ქონდა, რა ქვია, რეაქცია ქონდა ქართულ ხალხსაც და ეს იმდენად ძლიერი სიგნალია, რომ მე ვატყობ უკვე ბზარებს ოპოზიციაში, აი იმ რაღაცა აპლომბს, რაც მანამდე ქონდათ, რომ ერთმანეთში არ უნდა ვიკამათოთ, ერთმანეთში კამათი. ნუ ეხლა როცა ასეთი სიტუაციაა ქუჩაში, ბევრს აქ ეგ განცდა, რომ იმის დრო არ არის, რომ ეხლა ერთმანეთში იკამათოთ. ანუ გაჩნია როგორ ხედავ შენ ამ იმიტომ რომ ასეთ რეჟიმი ასეთ რაღაცას აკეთებს და მერე შენ ასეთ ბრძოლაში როცა შედიხარ, რეჟიმი მერე ამას იყენებს ისევ ოპოზიციის წინააღმდეგ. ეს პირიქით არის სინამდვილეში, ოპოზიციის წინააღმდეგ იყენებს იმას, რომ შენ ერთ ქვაბში ყრიხარ. რანაირად, ანუ მთელი რეჟიმის რიტორიკა შენ რა კითხვაც დამისვი, მოწმობს, რომ იმას უნდა რომ ყველა მიშა ვიყოთ. და თუ ყველა მიშა არა ვართ იმის წინააღმდეგ მეორე მხრივ, ახლა მაგალითად პირველ არხზე გირჩი და იმის რაღაც დებატები რო იყო ნიკა მელიას, ეს კარგად გამოიყენა ხელს, რომ ნახეთ, ოპოზიცია ერთმანეთს რო ჭამს. ძალიან კარგია ეგ დებატები რო შედგა, იმიტომ რომ მზის სხივი არის საუკეთესო დიზინფექტორი. უნდა გამოჩნდეს, რომ ნიკა მელიას არანაირი პოლიტიკური დებატების წარმოება არ შეუძლია და ჩაირეცხოს ის პოლიტიკოსი, რომელსაც არ შეუძლია იმ თემაზე კამათი, რა თემაზე სასაუბროთაც მიდის ეთერში. ანუ ეს უნდა გამოვლინდეს, ესე უნდა შეფასდნენ პოლიტიკოსები. ანუ ჩვენ რო დავსხდებით მე და ნიკა მელია და ვიკამათებთ, ამომრჩეველს უნდა მიეცეს შესაძლებლობა, რომ ამან კამათი არ იცის. ამას არაფერი არ შეუძლია, ეს ქვეყანას ვერ მართავს. ამიტომ ეს გვერდზე უნდა გაიწიოს. მაგრამ დღეს ვართ რა სიტუაციაში, რომ ის ნიკა მელია ლაგდება, ხან გვარამიასთან დალაგდება, ხან მელიას იმას კეზერასთან დალაგდება და ატივტივებენ იმას. თავისი უნარებით კი არ ტივტივებს. ტივტივებს იმით, რომ ვიღაც დიდ ძიას უგორებს, ხო? და აი ეს რომ მოიშლება და ამაზეა ზუსტად დაკვეთა, რომ შენ ჩემთან ხარ ანგარიშვალდებული, მე ხალხი რო ვარ, მე აუდიტორია რო ვარ და მე უნდა დამიმტკიცო, რომ სხვაზე უკეთესი ხარ, ვიღაც კეზერას კი არა. აი ეს იცვლება, ქვემოდან ზემოთ პროცესი მოდის პროტესტით და ეს აყირავებს პოლიტიკურ პარტიებსაც და მე მგონია რომ ძალიან სწრაფად შეიძლება რომ მოხდეს აი ეს გარდატეხა. ანუ ეს პროტესტ ახლა როცა ბრძოლაში ხარ დააზიანებს თუ პირიქით პროტესტის პარალელურად უნდა პროტესტის პარალელურად. ბრძოლაში რო ხარ პროტესტის პარალელურად. შენ აი ბრძოლაში პროტესტი ჩაქრე, პროტესტი ვერაფერს ვერ პროტესტი ვერაფერს ვერ ერთიანობა შენ გჭირდება მიზნის გარშემო. და არა იმის გარშემო რომ რაღაცა მიშას არ დავუპირისპირდე. თუ ჩემი მიზანი ერთი გვაქვს, მიზანი თუ ევროპული გზა არის, ევროპული გზა გულისხმობს თავისუფალ კონკურენციას. ევროპული გზა გულისხმობს მრავალ ხმას. არა, არ არსებობს ნებისმიერ კონტექსტში და ნებისმიერ დროში ევროპა გულისხმობს მრავალხმიანობას. ევროპა გულისხმობს მრავალხმიანობას. სხვანაირად ევროპა უბრალოდ არ არსებობს. ერთი ხმა არის ჩრდილოეთ კორეაში და ჩრდილოეთ კორეა არის ჩამორჩენილი სახელმწიფო. ერთი ხმა არის ჩინეთში და ჩინეთი არ არის დემოკრატიული სახელმწიფო, ხო? არ გარბის ჩინეთში ხალხი, ქართველი ხალხი თავშესაფარს ჩინეთში არ ეძებს, ეძებს ამერიკაში. ძალას შენ გაძლევს თავისუფალი კონკურენცია და მრავალხმიანობა. ეს არის ევროპა შეუძლებელია, ოქსიმორონია, როცა შენ მე მეუბნები, რომ ევროპისკენ სიარულში ხმას ხელს შეგიშლის მრავალხმიანობა. არა ხარ ევროპა თუ მრავალხმიანი არა ხარ. ქართველები ევროპელები ვართ, იმიტომ რომ მრავალხმიანები ვართ. არა, მე ვამბობ ბრძოლაში, როცა ქუჩაშია ბრძოლა. სულ ბრძოლა ევროპაში არის, სულ ბრძოლა. სულ არის ბრძოლა იდეებისთვის და ეს იდეები გამოიხატება მრავალხმიანობაში. არ არსებობს ეგეთი ძალაა პირიქით მრავალხმიანობა და შენ რო გინდა რომ ერთ ხმაში გალაპარაკოს ყველამ, ეს არის საბჭოთა სიჩლუნგე. ეს არის საბჭოთა სიჩხუნგი, ეს არის აბსოლუტურად არასწორად გაგებული ერთიანობა. ერთიანი მე ვარ მიზნის გარშემო. იმ მიზნის გარშემო, რომ მაგალითად დღევანდელ დღეს მნიშვნელოვანია, რომ ყოველ დღე ვიყოთ ქუჩაში. მაგრამ ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ ხაზარაძეს უნდა დავეთანხმო 1000 ლარიან პენსიაზე 4 წლის მერე რომ ფულს დაბეჭდავს და ხალხს მიცემს. ხვდებით რას ვიძახი და ამას გარდა შენ უნდა დაანახო ამ ადამიანებს იმისთვის, რომ პროტესტი გაფართოვდეს, ჯერ არ არის პროტესტი იქ, რომ რეჟიმის მშვიდობიანი დამხობა გამოიწვიოს. ამას ვხედავ მე გამოსავლად, იმას კი არ ვხედავ, რომ ბიძინა მინიშნავს არჩევნებს და ისევ სუსი მიტარებს, ხო? ხო, საინტერესოა, როგორ ხედავ, რა როგორ უნდა მივიდეს მიზნამდე ეს პროტესტი შენი აზრით? რამდენად გაქვს იმედი რომ მივა ეს ერთი? უნდა გადადგნენ მაგალითად მივიდეს. და მერე როგორ უნდა ჩატარდეს არჩევნები და ასე შემდეგ. კი, ვხედავ, ძალიან კარგად ვხედავ ამ გზას ზოგადად, ჩემთვის დღეს ყველაზე ნათელია გზა, რომელიც ვთქვათ მიზნამდე, ტაძრამდე მიგვიყვანს, ხო? ჩვენ ეხლა ვაგრძელებთ პროტესტს და პროტესტს ვაფართოვებთ, ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ პროტესტი გაფართოვდეს და რეჟიმის მომხრეებს შეეხოს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სულ მცირე ინვესტიცია გავაკეთებინოთ იმ ადამიანებს, რომლებიც დღეს სტატუს კვოს უჭერენ მხარს, იმიტომ რომ თუ პროტესტში ესეთი ადამიანები ინვესტიციას აკეთებენ, აი ნაირა გელაშვილის განცხადება ვნახე ეხლა მაგალითად და ეს, ანუ ეს ადამიანები, როდესაც პროტესტში ადამიანის თვისებაა, როცა რაღაცა შენს ასდებ, მერე ის შენთვის ძვირფასი ხდება. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რეჟიმის აი ისეთი ფიგურები, როგორიც არის მაგალითად ეკონომიკის მინისტრი, სოფლის მეურნეობის მინისტრი, რომლებიც არ არიან, ვთქვათ, წინა ხაზზე მდგომი პოლიტიკური ძაღლები, ხო, რეჟიმის და ნაგაზები. ანუ აი ესენი შეწუხდნენ და მიხვდნენ, რომ მათ კეთილ ესენი ხო იქ იდეოლოგიისთვის და რწმენისთვის არ არიან. ესენი არიან კარგად ცხოვრებისთვის იქ და უნდა მიხვდეს, თურნავა უნდა მიხვდეს, კარგად ვერ იცხოვრებს თუ რეჟიმის სამსახურში იქნება და აი ამათი ჩამოშლა უნდა დაიწყოს, ანუ ბიძინა უნდა მიხვდეს, რომ თავის ხალხს ვერ იკავებს. არა, რამდენიმე პროცესი და აი ზუსტად მანდ მივდივარ ეხლა. პირველი არის პროტესტი, ანუ პროტესტი უნდა იყოს მომხიბვლელი და პროტესტმა არ უნდა გააკეთოს ფალშტარტები. ანუ არ უნდა გაიქაჩოს ისეთ რამეზე, რასაც ვერ აწევს, რომ ამან ფრუსტრაციას ასოწარკვეთა არ გამოიწვიოს და პროტესტი არ ჩაქრეს. ერთი ეს, ანუ პროტესტმა უნდა იაროს ასე, დასავლეთთან უნდა გაგრძელდეს თანამშრომლობა და აი ზუსტად ამ სანქციების მიმართულებით და ამ მხრივ კარგად მივდივართ, ეხლა სავარაუდოდ ბრიტანეთი იქნება და ამის მერე უკვე მეგობარი აქტის განხილვა დაიწყება და ამასობაში ტრამპი უძლებს ამ სანქციებს რეჟიმი, არ უძლებს, ვერ არ არის ეს გაძლება, რაც ეს ეხლა ხდება ხალხო, ეს არ არის გაძლება. ნებისმიერი ადამიანი, რომელიც აი ნაირა გელაშვილის განცხადებაც, რომელიც რეჟიმის დამცველი იყო. ნაირა უკვე აი ხანი აკრიტიკებს ამ. გავიგე, მაგრამ ეს ხო არ იყო ეს აქამდე, ხო? ეს ხო აქამდე არ მომხდარა, ანუ ჩვენ ესე უნდა ნებისყოფა უნდა გამოვიჩინოთ. თითოეულ რეჟიმის მხარდამჭერის მოშორებას, იქნება ეს ნინი ბადურაშვილი. ანუ ეს არის ბრძოლა გრძელ დისტანციაზე. ეს არის ყველა ვარიანტში მარათონის ნებისყოფა გჭირდება. შენ თუ მარათონის ნებისყოფით შედიხარ და რეჟიმი მაგას ხედავს, რომ შენ მარათონის ნებისყოფა გაქვს, ხო? მერე შეიძლება სპრინტშიც დაამთავრო. იმიტომ რომ აი ამას უნდა ხედავდეს, რაზე თვლის ეხლა რატო არის ეს მეორე ტალღა, რატო აგორდა დაჭერების? იმიტომ რომ აქამდე ვარაუდობდნენ და დარწმუნებულები იყვნენ და ოცნებობდნენ ამაზე და ამაზე თვლიდნენ, რომ საცივში დაიხრჩობა პროტესტი. და ეხლა ნახეს რომ არ დაიხრჩო, ხო? და ამიტომ დაიწყეს მეორე ტალღა. ეხლა ისინი რომ მოქმედებენ, მოქმედება უკუქმედებას იწვევს, ხო? მე მაგალითად დღეს საერთოდ არ ვაპირებდი იმ აქციაზე წასვლას, რომელიც ჩვენთან შეუთანხმებლად დაიგეგმა მაგისტრალზე იქ სადღაც ბოლოში, ხო? როცა ამხელა რაღაცა იგეგმება და ბევრი ხალხია საჭირო, მე ყოველთვის ვითხოვ, რომ შეგვითანხმონ ეგეთი რაღაც და ჩვენ როდესაც ვთქვათ მოწოდებას უკეთებთ ჩვენ მხარდამჭერებს, ვიცოდეთ რაში შეგვყავს ისინი. მაგრამ გუშინ ისე მოიქცნენ. ისეთი პოგრომი მოაწყვეს იმ სახლში, რომ ეხლა უბრალოდ პროტესტის გამოსახატად მივდივარ, ხო, იქ და რო დაუბრუნდე ისევ გზას, ხო? რეალურად ბიძინა ივანიშვილი უნდა მიხვდეს იმას, რომ ვეღარ იკავებს თავისივე მხარდამჭერებს, ვეღარ აკავებს და უნდა დაიწყოს ეგზიტის პოვნა. ამ შემთხვევაში ძალიან კარგია და ნიშანდობლივია, რომ მაკრონს ელაპარაკება. მაკრონს ელაპარაკება და საფრანგეთის მოქალაქეობაც მას შენახული აქვს, ხო? უნდა და მეორე ზარი უნდა ყოფილიყო, მაგრამ მე მგონი არ იყო ის მეორე ზარი. იქნება მეორე ზარიც, თუ ამ შემთხვევაში მეორე ზარიც იქნება იმ შემთხვევაში, თუ ბიძინა ეგზიტის ძიებას დაიწყებს და ეგზიტის ძიება უნდა დავაწყებინოთ ბიძინას. აი ეს არის და მე ესე ვხედავ ყველაფერს, რომ პროტესტი იქამდე ფართოვდება, ვიდრე რეჟიმ ბიძინა. ხო, მაგრამ თქვენ იყავით ტრამპის ინაუგურაციაზე და ამ ტრამპის მოსვლას ელოდებოდნენ ისინიც, ხო, ვიცით. და რაღაცა ბოლო ქმედებებმა ტრამპის განცხადებებმა მათ იმედები უფრო გაუღუია, ხო, მაგალითად USAID-ის დაფინანსება გაჩერდა და ეხლა გამოდის კობახიძე და მარტო უნდა გაჩერდეს, გამოძიება უნდა მოხდეს და სამი თვით პაპუაშვილი ძახის კობახიძე, ეხლა სამი თვით კი არა, საერთოდ უნდა გაჩერდეს და ანუ ნახე რას ამბობენ, ჩვენ რასაც ვამბობდით, ეს დადასტურდა. ტრამპიც იგივეს ამბობს, რომ ამერიკული დაფინანსება სიტუაციას რევდა სხვადასხვა ქვეყანებში. კლიმატის ცვლილების არა, იქ რევოლუციებს აფინანსებდნენ. ეგ არის სისულელე ტრამპს მსგავსი არაფერი საერთოდ იქ არ უთქვამს, საუბარი არის კლიმატის, პარიზის კლიმატის თრითიდან გამოვიდა, ხო? კლიმატის რაღაც დაფინანსებებს აჩერებს, უაზრობებს აჩერებს. მეც გავაჩერებდი მაგ ყველაფერს და კლიმატი უნდა გადავარჩინოთო ღარიბაშვილი იძახდა და ეგ გააჩერა ტრამპმა. აი ღარიბაშვილის ეს ცნობილი რაღაცა ვითომ რო მსოფლიო კლიმატი უნდა გადაარჩინოს, ხო? მაგას ხო აკეთებდნენ ქოცები. აი ეგ გააჩერა ტრამპმა. ანუ ქოცები რასაც ებღაუჭებოდნენ რომ ვითომ გლობალური თანამეგობრობის ჩვენ რისთვისაც მივიღეთ ეს რუსული ეგრეთ წოდებული რუსული კანონი, ეგ გააკეთა ტრამპმა. არ გაჩერდება ადამიანის უფლებების დარგში დახმარება, არ გაჩერდება თავისუფალი მედიის დახმარება, არ გაჩერდება ვთქვათ იქ რაღაცა იმ ინიციატივების დახმარება, რომელიც ქართულ ხალხს ეხმარება არ არსებობს ეგეთი რამე. ჩვენ ვნახავთ გავა ხო ეს სამი თვე. ეგეთი რამე არ არსებობს. გაჩერდება ის სისულელეები, რომელიც ვთქვათ იქ რაღაცა აფრიკაში, ვთქვათ რომელიღაც მოქალაქეებს კლიმატის ცვლილებასთან ბრძოლას სთხოვს, ან კიდე რაღაცა გენდერ მეინსტრიმინგი ხდება, ან რაც ის სისულელეები, რომელიც მეც მაღიზიანებდა. ანუ ტრამპი ტრამპს ეხა რა დამოკიდებულებაც აქვს აი ამ დახმარებების მიმართ, მეც მიმაჩნდა რომ ამერიკელი ტაქსპეიერის ფული უბრალოდ უაზრობებში იფლანგება რაღაც სემინარებში, სადაც გვასწავლიან გენდერულ თანასწორობას თუ რაღაც სისულელეს რა. მაშინ როდესაც გაცილებით უფრო მძიმე პრობლემები დგას და გენდერული თანასწორობაც მაშინ დამყარდება, როცა ქვეყანაში დემოკრატიული ხელისუფლებები იქნება. იმედი რას რომ ტრამპისთვის სულაც არ იქნება მნიშვნელოვანი, საქართველოში დემოკრატია იქნება, ავტორიტარიზმი იქნება და ამაზე არ დახარჯავს ძალისხმევას და ფულს. ამისთვის მნიშვნელოვანია ამერიკის სიძლიერე. ამერიკის სიძლიერე და ვიღაც ჯიბის რეჟიმს, რომელიც იქ ამერიკას ჩინეთთან აცვლებს და იმაში რა ქვია, ჰეზბოლას და ჰამასის ლიდერებთან ერთად ირანში დგას სატირალში, ხო ამერიკაზე დარტყმაა ეს. ეს ხო ამერიკაზე დარტყმაა, რასაც ბიძინა ივანიშვილი აკეთებს. და ტრამპისთვის ამერიკის სიძლიერეა, ანუ გავხადოთ ამერიკა ისევ რაღაცა ძლიერი დიდებული თუ რაც ქვია, great again, ხო? ეგ არის მისი ლოზუნგი. და ვიღაცა ტილიანი რუსი ოლიგარქი ამ დროს, რო დგას და ამერიკაზე იძახის, ჩინეთით უნდა ჩავანაცვლო და ირანში დარბის ჰეზბოლაში სატილად, ხო? მერე კიდე ის მოიყვანეს, რა ქვია, ძალიან სასაცილო იყო, ქოცები აშიარებდნენ მასკს, რომელსაც ტრამპთან კარგი ურთიერთობა აქვს, რომ ირანში მეც ჩავიდოდიო და ირონიას ვერც კი ხვდებიან, რაში როგორ გეგმავს ის ირანში ჩასვლას. მას შემდეგ რაც ირანს იგივე მოუვა, რაც სოლეიმანის მოუვიდა, ხო? სოლეიმანი ხო ხვდებით რას? ხო არა, მასკი ისეთ განცხადებას აკეთებს, აგერ გერმანიაში იმას ულტრამემარჯვენეებს მხარს უჭერს და ანუ ხო ხვდები, რაღაცა ისიც თითქოს ამ ამერიკული სისტემის წინააღმდეგ. გავიგე, ულტრამემარჯვენეებს უჭერს მხარს მასკი. ესენი რანაირი ულტრამემარჯვენეები არიან? წესდებაში უწერიათ, რომ სოციალისტური პარტიაა და პროგრესივებიდან გამოაგდეს. არა, იქ მთავარია რომ ეს სისტემის წინააღმდეგ მიდის რა, რაც აქამდე იყო მნიშვნელობა არ აქვს, შენ თუ გინდა რომ იმათნაირი იყო, იმათნაირი უკვე არა ხარ. სოციალისტებიდან და პროგრესივებიდან გამოგაგდეს. ტრამპს ვინც ძულს, იმათ ეტენებოდნენ, იმათ ჯგუფში იყვნენ და იქიდან გამოგდებულები არიან და ეხლა რანაირად, ხო? უბრალოდ ეს ვიცი რას მაგონებს ქართული ოცნების ის, აი ხანი რომ მიდის და ხრნავს, ხო იცი და ბუზი რო შემოაჯდება იმაზე, რა ქვია, რქაზე და ერთად ხრნავთო რო იძახიან, აი დაახლოებით მაგათ მაგონებს ეგ საცოდავი გამოხტომები და თან ისიც სისულელეა, ხო, რომ მათ არ აწუხებთ. ეს ეხა ამერიკაში ვიყავით, ველაპარაკეთ ადამიანებს, ისიც ვიცით ვინ მუშაობს მაგაზე და რას ჩამოიტანეთ. პირადად, ანუ ცდილობს, რომ პირადად სანქციის მოხსნას ცდილობს. საკუთარი თავისთვის, მხოლოდ საკუთარი თავისთვის, გარემოცვისთვისაც არა. ცდილობს სანქციის მოხსნას. ამას ჩალიჩობს ამერიკაში. რაც ძალი და ღონე აქვს ჩალიჩობს. უბრალოდ ძალიან რთულია რომ გამოუვიდეს, მაგისი იმედი იყო ის, რომ აი ორბანის მინისტრიც არის დასანქცირებული და შეიძლება აი იმასთან კამპოტში ეგება ბიძინასაც მოხსნან და აი ამ გზით რაღაცეებს ცდილობს, მაგრამ ორბანის მინისტრი მაგნიცკის სიით არის დასანქცირებული და ეს რუსეთთან თანამშრომლობით და ამაზე სანქციის მოხსნა, ეს რუსეთისთვის რეალურად, რუსეთისთვის მუშაობისთვის არის დასანქცირებული და ამაზე სანქციის მოხსნა ძალიან რთული იქნება. ანუ ის რაც მას უნდა რომ სანქცია მოხსნან და ამერიკის ბეჭედი აღარ ედოს, რომ ამასთან თანამშრომლობა აღარ შეიძლება, ხო? ეს ხო ნიშანია იმ საელჩოებისთვისაც და იმ ქვეყნებისთვისაც, როცა ამერიკის სანქცია გადევს, რომლებიც შიდა დემოკრატიულ პროცესებში საერთოდ არ აქტიურობდნენ. მაგალითად ისრაელისთვის. ანუ შენ რო სანქცია გადევს, ამერიკის სანქცია გადევს, ეხლა გინახავს რომ ვთქვათ ისრაელს გამოეხატოს დემოკრატია. არაბეთში იპოვეს ინვესტიცია, ეხლა რაღაც რა ინვესტიცია იპოვეს? ნახე იმ არაბების განცხადება, სადმე ინვესტიციაზე რამე ეწერა? რამე ეწერა ინვესტიციაზე? არაბებმა გამოაქვეყნეს განცხადება ამის შეხვედრის შემდეგ, ხო? არაფერი იქ ინვესტიციაზე. მემორანდუმი ხო გაფორმდა და არაფერი ინვესტიციაზე იქ არ წერია. ანუ მე რატო გეკითხები, იცი რომ ანუ იზოლაციაში ესენი ცდილობენ ეხლა რომ თუ დასავლეთთან იქნება იზოლაცია, იპოვონ სხვა ხოლმე ჩინეთთან, არაბეთთან, რომ ეკონომიკას არ გაუჭირდეს. მაგრამ მაგათ მინის დავით აშვილს არაბეთში არ უნდა სიარული, ევროპაში უნდა. ვერ გაძლებენ, იმიტომ რომ რაღაცაზე უნდა დადგეს ხო ეს რეჟიმი იმ ხალხზე, რომელსაც უნდა არაბეთში და არა იმაში, რა ქვია, ევროპაში, ხო? და არ არსებობს ეგ ხალხი. რეჟიმის მხარდამჭერებშიც კი არ არსებობს, ანუ ნინი ბადურაშვილიც არ არის ეგეთი, რომელსაც არაბეთში სეირნობა უნდა პარიზში სეირნობის ნაცვლად. აუ, აბუ-დაბი მშვენიერია. ხო იყვნენ დუბაიში. ხო, ეგ ძალიან დიდი სირცხვილი მოუვინდათ. და დიდი სიამოვნება მივიღე, რაც მართალი გითხრა, იმით, რაც მათ იქ დაემართათ. იმიტომ რომ ბევრი დეტალი ვიცი და აქედან გამომდინარე, ანუ აი ის რო ჩაყრილები რო იყვნენ საკანში, რო იხვეწებოდნენ, რო ანუ აი ეს ყველაფერი ძალიან კარგად აჩვენებს იმას, როდესაც თავის ტერიტორიას ცდებიან, საკუთარ ტერიტორიას, სადაც ვიღაც ძია იცავთ მათ იმებს, რა ქვია, მათ საჯდომებს, ზრდილობიანად ვიტყვი, სხვაგან რა ემართებათ. და რეალურად აი კარგად აჩვენა აბუ-დაბის ისტორიამ, რომ რეჟიმი თუ კარგად აჩვენა აბუ-დაბის ისტორიამ, როდესაც მათ რეჟიმი არ იცავს, რეჟიმის ხიშტები არ იცავს და ვთქვათ რაღაცა ბიძინას ძალაუფლება არ იცავს, რა დღეში ვარდებიან და რა საცოდავები არიან, ხო? კი ბატონო, ტრამპის პოლიტიკას რო დავუბრუნდეთ, აი მაგალითად ეხლა მარკო რუბიოს ბოლო განცხადებაც კოცებისთვის აღმოჩნდა ძალიან კარგი საკვები მათი პროპაგანდისთვის, უკრაინასთან დაკავშირებით განცხადებას გულისხმობ, როცა თქვა რომ აი ჩვენ ძალიან არაკეთილსინდისიერად ვიქცეოდით, როდესაც გავაჩინეთ იმედი, რომ უკრაინა რუსეთს დაამარცხებდა და ეს არ უნდა მომხდარიყო და ეხლა კოცები გამოდიან, აი ხო ვამბობდით რომ ვერ მოხდება რუსეთის დამარცხება, ვამბობდით რომ მშვიდობა არის საჭირო, ხო ვამბობდით რომ უნდა მოელაპარაკა ზელენსკის, როცა სტამბოლის შეთანხმება იყო, ანუ ყველაფერში ჩვენ მართლები ვიყავით და ეხლა აგერ რუბიოც გვეთანხმება. ეგ ხო, ეგ ყველაფერი ხო, ანუ დინამიკაში უნდა გამოჩნდეს ხო რეალურად. ანუ ასე უხაროდათ ზუსტად ვთქვათ ჯორჯია მელონის გამარჯვება, ხო? ეგონათ რომ აი ჩვენ გავიმარჯვეთო, ხო გახსოვს იტალიაში რომ ჯორჯია მელონი მოიგო, დიდი უდიდესი ზეიმი ქონდათ. იმიტომ რომ ეხლა ღარიბი და ერთი ქელა ერბოს ამბავია, ხო? ანუ მაგაში ხო პირიქით ჩანს ეს, რომ ადამიანები იდგნენ, ამერიკას ლანძღავდნენ და სინამდვილეში ამერიკის ლანძღვა კი არ უნდოდათ. ამერიკა რადგან მათ წინააღმდეგ არის, აქედან იყო გამოწვეული, თორე სინამდვილეში მოწმედ მოყავთ ხო პირიქით და რეფერენსებად იყენებენ მათ. და ჩვენ შევხედავთ ამ ყველაფერს, რომ რეალურად ამერიკის სიძლიერე იქნება ამოსავალი. არაფერს არ გააკეთებს ტრამპი ისეთს, რაც ამერიკის ძალას, რაც ამერიკას სუსტად გამოაჩენს. ხო, მაგრამ ჩვენი საკითხი საქართველო ხო მაინც არის მეტნაკლებად უკრაინის кейსი როგორ გადაწყდება იმაზე მიბმული და დამოკიდებული და როგორ წარმოგიდგენია ხა რაღაც თუ ტრამპი მოლაპარაკებაზე მიდის რუსეთთან, რაღაც შეთანხმება მოხდება. ტრამპი ამბობს რომ უნდა იყოს კომპრომისი, ანუ უკრაინამაც უკან დაიხიოს უნდა. ამ ამბავში საქართველოს ბედი როგორ იქნება, როგორ გონია? ჩვენ უნდა გვყავდეს აქ დემოკრატიული რეჟიმი, ანუ ამ პროცესის პარალელურად ჩვენ უნდა შევძლოთ რეჟიმის ჩანაცვლება. და იმისთვის, რომ არ აღმოვჩნდეთ, აი ეს მოლაპარაკებები რომ დაიწყება და გავლენის სფეროებზე საუბარი დაიწყება და ასე შემდეგ, ჩვენ არ უნდა აღმოვჩნდეთ რუსეთთან ჩაკეტილები. იმიტომ რომ ყველა ვარიანტში როგორი მოლაპარაკებაც არ უნდა იყოს, უკრაინის მნიშვნელოვანი ნაწილი ევროპა გახდება. როგორც არ უნდა დასრულდეს ეს მოლაპარაკებები, სულ რომ ჩრდილოეთ და სამხრეთ კორეის ვითარება მიიღო. სამხრეთ კორეა აღმოჩნდება ევროპა და ჩვენ ამასთან ერთად უნდა აღმოვჩნდეთ. ანუ ეს არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი, რომ რეჟიმი აქ ჩანაცვლებული იყოს უკვე, ვიღაც ჰეზბოლას პარტნიორები კი არ გვყავდეს რეჟიმად და ჩინეთის პარტნიორები, არამედ დასავლეთის პარტნიორი ხელისუფლება გვყავდეს და როდესაც უკრაინაზე საუბარი დაიწყება და უკრაინის გადაწყვეტა დაიწყება, სულ რო ჩრდილოეთ კორეა და სამხრეთ კორეის სცენარი მივიღოთ, ხო? ჩვენ უნდა ვიყოთ სამხრეთ კორეის პაკეტში. ხო, ეს მესმის, მაგრამ მანამდე ქოცების ანუ ალტერნატივა რა? ქოცები დგანს რაზე ძირითადად ამ ძალაზე, ხიშტებზე, რაზეც შენ თქვი და დგანს ამ პროპაგანდაზე, რომელსაც კვებავს ეხლა ეს მათი პროპაგანდა თითქოს კარგ საკვებს ნახულობს ამერიკელების განცხადებებში. ხდები ამას ვამბობ. ქოცები და მერე იტყვიან რომ აი ნახე უკრაინა დაიშალა, გაიყო შუაზე, ამდენი ადამიანი დაიღუპა და რისთვის ჩვენ რომ შევინარჩუნებთ მშვიდობა, ესე იგი ჩვენ მართლები ვყოფილვართ. ანუ ქართული ოცნება დგას ოპოზიციის სისუსტეზე. ქართული ოცნება არ დგას არც მის პროპაგანდაზე, ქართული ოცნება არ დგას იმ სისულელეებზე, რასაც აკეთებს. არც ძალადობრივი, აი, იმიტომ რომ არ არის, ეს არ არის ლუკაშენკოს რეჟიმი. ამ ქვეყანაში გარდაქმნებია მომხდარი და თუ ბელარუსში საბჭოთა კავშირი რეალურად არც დანგრეულა, აქ სხვა ვითარება გაქვს, ხო შენ? ანუ ბელარუსში შენ ქონდა ვითარება, როდესაც 90% საბჭოთა კავშირის დაშლასაც არ უჭერდა მხარს და საქართველოში 9 აპრილია მომხდარი, ხო? შენ მოლდოვაში გაქვს ვითარება, როდესაც 60-40-ია გაყოფილი მოსახლეობა ვის უნდა ევროპაში და შენ გაქვს ვითარება, როდესაც 97-13-ზე იყოფა ევროპისკენ მოსურნეთა და აქ დარჩენის მოსურნეთა. თუმცა ირაკლი რუხაძემ თავის ინტერვიუში თქვა, რომ მნიშვნელოვან საკითხები ჩამონათვალში მარტო 7% ამბობსო, რომ ევროპა გვინდაო. NDI-ის კვლევებს შედი. ამიტომ ესე იგი 7%-ს გინდათ რეალურად ევროპა და ეგ 7% ხართ ქუჩაში, მეტი არაო. ხო, ნუ გასაგები ხა ენა უძლოა, ენა ყველაფერს იტყვის. ირაკლი რუხაძეს ბრიტანეთი რო დაასანქცირებს, მერე იჭიკჭიკოს მაგდენი. ანუ ირაკლი რუხაძეს ძალიან მძიმე მდგომარეობა აქვს. ძალიან მძიმე მდგომარეობა აქვს. ის რო რადიო თავისუფლებაში ინტერვიუს მისაცემად მივიდა, მხოლოდ მისი რთული მდგომარეობიდან გამომდინარე მივიდა, ხო? ირაკლი რუხაძეს ძალიან ცუდი რამე დაემართება, ძალიან მალე და აი ამას ნახავს ყველაფერს და მერე იჭიკჭიკოს 7%. ხო, უბრალოდ საბოლოო ჯამში მე ვფიქრობ, რომ შეიძლება მე ასე მეგონა ამ არჩევნებამდე, მაგრამ და როდესაც ივანიშვილი დაიტაკა დასავლეთს ევროპას, ვფიქრობდი, რომ ამას ვერ გადაიტანდა. მე მოგესმინა მე რა ჩემთვის მოგესმინა. აღმოჩნდა, რომ ამდენი სისვას მნიშვნელოვანი არ იყო ევროპა და ევროკავშირი. აი ეხაც არ მისმენ და ამიტომ ხარ ეხა გაკვირვებული. მოგესმინა მაშინ ჩემთვის, აი 23 წლის აპრილის პოსტი დავდე. ანუ რეალურად ის რომ ადამიანებს ევროპა უნდათ, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ამ ადამიანებს ომიც უნდათ. ანუ ევროპაშიც არ უნდათ ომი ადამიანებს. ის ადამიანები ევროპაში კომფორტულად ცხოვრობენ, მაგრამ ეს და ჩვენ როდესაც კვლევას ვაკეთებთ, იმ კვლევას უნდა წაკითხვა კიდე. და 23 წლის, 24 წლის, 22 წლის კვლევებში იკვეთებოდა, რომ 87%-ს ევროპა კი უნდა, მაგრამ 50%-ს ომი ეშინია. და აქედან გამომდინარე ამ 50%-ზე იმუშავა, ანუ ადამიანებს ის კი არ არის რომ ევროპა არ უნდათ. უბრალოდ საკუთარი სიცოცხლის ფასად რა უნდათ და რა არ უნდათ, ამაზეა ხო საუბარი. ხო, მესმის, გამიგეთ, ანუ გამოვიდა რომ ამ პროპაგანდა მაჯობა იმას, ხო? იმიტომ რომ კიდევ ერთხელ მივედით ისევ იქ, რომ ოპოზიცია არის სუსტი. პროპაგანდა მუშაობს, იმიტომ რომ ეხლა რას ქვია მაჯობა, ცარიელი კარი თუ დაახვედრე და ბურთი ურტყა ცარიელ კარში, გაჯობებს, აბა რა იქნება. ბევრი რაღაცები გამოიყენა, მაგალითად დღემდე ამბობს, რომ აი რაღაც ოპოზიციის სუსტება თვითმფრინავით რო ითხოვდა ოპოზიცია იმის ჯარისკაცების გაგზავნას და ასე შემდეგ, აი ეს ნიშნავს რომ ოპოზიციას ომი უნდოდა და რაღაცები შეცდომები პირველ დღეებში ხო არ იყო დაშვებული, თუნდაც განცხადებებში. რაზე მელაპარაკები ეხლა ოპოზიცია ჩასარეცხად ვთვლი ოპოზიცია, მეინსტრიმ ოპოზიციას ვთვლი ჩასარეცხად. მეინსტრიმ ოპოზიციას აქვს უზარმაზარი ზიანი მოტანილი ქართული დემოკრატიის ამოცანებისთვის. და იმან რო ოპოზიციაში კონკურენცია არ არსებობდა, იმან რო ოპოზიცია აეწყო პიროვნების კულტის პოლიტიკაზე, იმან რო უბრალოდ მოსმენა და კონკურენცია რო ყოფილიყო ეს საკითხი მოიხსნებოდა, იმიტომ რომ მე და გიორგი ვაშაძე დებატებში რო შევიდოდით, მე უფრო დამაჯერებელი აღმოვჩნდებოდი ჩემს მოსაზრებებში და გიორგი ვაშაძეს გადმოწყობა მოუწევდა, იმიტომ რომ ხალხის რეაქციებს დაინახავდა და ეს ყველაფერი მოკლა ოპოზიციამ. საღი აზრი გააქრო უბრალოდ დებატებიდან, იმიტომ რომ ეს საღი აზრი მათ შორის პიროვნების კულტის პოლიტიკას უპირისპირდებოდა და ყველა ოპოზიციური ტელევიზია რეალურად პარტიის დაგრძელებაა და არა მედია. გარდა ვთქვათ იქ რამდენიმე გამონაკლისისა, ეხლა კავკასიას და პალიტრას არ ვგულისხმობ იმაში, რომ რომელიმე, ანუ ყველა ტელევიზია, რომელიც პარტიული ფულით ფინანსდება, არ არის ტელევიზია რეალურად, ის არის პარტიის პიარის და აქ აი ამან მოკლა ყველაფერი. რეალურად ბიძინა დგას არა თავის პროპაგანდაზე, არა თავის ძალაზე, არამედ ოპოზიციის სისუსტეზე რეალურად, იმიტომ რომ ოპოზიცია, მეინსტრიმ ოპოზიციაზე არის ლაპარაკი და ამიტომ მიხარია, რომ ქართველი ხალხი ამ მეინსტრიმ ოპოზიციასაც რეცხავს. ეხლა ხავსივით მოჭიდებულები არიან ოთხბარიერ გადალახული პარტია, აი ამ რაღაცა ენის გასატეხს იძახიან, ამავდროულად თან იძახიან, რომ არჩევნები ნახევარი მილიონი ხმით გაყალბდა, იმიტომ რომ სხვაობა იმხელა იყო, რომ მაგდენით უნდა გაყალბებულიყო, თუ შენ დამაჯერებლად მოიგე და გამარჯვებული ვარ, რო იძახი, ხო? და იმასაც ვერ ხვდები, რომ ნახევარი მილიონი გაყალბებულ არჩევნებში ბარიერი გადალახას ძახება სიგიჟეა, ხო? იმიტომ რომ შეიძლება სხვასაც გონდეს ბარიერი გადალახული. მარტო შენ არა, თუ ნახევარი მილიონი ხმით გაყალბდა და შეიძლება სხვებსაც მიიღოთ საერთოდ ესეთი პროცესი რო არ ყოფილიყო მონაწილეობა, ხო? ამიტომ რეალურად მაგას ვხედავთ ჩვენ და ამით არის ეს პროცესი დიდებული, რომ ოპოზიციასაც ჭკუას ასწავლის აი ეს პროტესტი და ჩვენ მივიღებთ, ანუ სანამ ეს არ მოხდება,. სანამ ოპოზიცია არ გაფართოვდება და სანამ არ მიეცემა ქართულ ხალხს შესაძლებლობა, რომ ოპოზიციურ სპექტრში დაინახოს ისეთი ადამიანები, რომლებსაც მის წარმომადგენლობას ანდობს, იქამდე პროტესტი ისე ვერ გაფართოვდება, რომ წარმატებას მიაღწიოს. აი ეს ოპოზიცია სპექტრში გამრავალფეროვნება როგორ უნდა მოხდეს? ახალი პარტიები უნდა შეიქმნას, ახალი ხალხი შემოვიდეს, სისტემა უნდა შეიქმნას. შემოვიდეს, თუ ვინც ხართ, ეხლა ისევ ამათ შორის უნდა გადანაწილდეს. არა, ჯერ ეგერთიც მე დარწმუნებული ვარ, რომ ახალი ძალები შეიქმნება. არ ვიცი რას იზავს სალომე ზურაბიშვილი, რომელიც ასევე საუბრობს ახალი პარტიების მნიშვნელობაზე, ხო? ეს ერთი, საზმაუსთან რო მემარცხენეები იკრიბებიან, ისინიც არ ვიცი რას იზავენ, ანუ ჯერ ეს ერთი შეიძლება, მაგრამ მთავარი ის კი არ არის, რომ ახალი პარტია ან ახალი ძალა შეიქმნას. მთავარი არის, რომ აი გახარიას პარტიაშიც, ლელოშიც ადამიანებმა აი უსმინონ ხალხის ხმას, ანუ რეალურად რა არის, რომ ქვემოდან ზემოთ მოდის, ხო? დაკვეთა არის იმაზე, რომ ხალხის კარნახით ხდებოდეს პოლიტიკა, ანუ ხალხს წარმოადგენდეს, ხალხის ინტერესებს წარმოადგენდნენ პოლიტიკური პარტიები. იმისთვის, რომ ეს მოხდეს, შიდა პარტიული დემოკრატიის მექანიზმები უნდა არსებობდეს. ეხლა გვარამიას 10 წლის მერე ახსენდებოდეს გილაური და ეს იყოს შენი პრემიერ-მინისტრიო, ეს არასწორია, იმიტომ რომ სად იყო ის კაცი 10 წელი, აქამდე სად იყო? რატო არ მონაწილეობდა, რატო არ ებრძოდა რუსულ რეჟიმს ჩემთან ერთად, ხო? საიდან მოვიდა საერთოდ და ეს უნდა მოხდეს შიდა პარტიული დემოკრატიის გავლით და მე ვხედავ, რომ ნელ-ნელა ყალიბდება მოთხოვნად ის, რომ ნებისმიერმა პარტიამ, რომელიც არჩევნებში მონაწილეობას მიიღებს, შიდა პარტიული დემოკრატიის გზით გამოავლინოს ის ხალხი, ვინც არჩევნებში ხალხის წარმომადგენლებად იქნებიან და მე ვფიქრობ, რომ ეს კრიტერიუმი თუ შეიქმნა, ვინც წამოყვება ამ კრიტერიუმს, წამოყვება, ვინც არა უბრალოდ ვერ აიღებს ხმებს არჩევნებზე და მე მგონია რომ ეხლა სამწუხაროდ მე რასაც ვაკვირდი ამ არჩევნებზე გადამწყვეტი არის ხოლმე ფული. რომელ პარტიას რაღაცა ფულს ისოვის, ფულს იშოვის, ახერხებს ნუ სადღაც 10% 10%-ამდე. გადამწყვეტი რისთვის? ანუ ჩემი ამოცანა ჩემთვის გადამწყვეტი არის რეჟიმისთვის მოგება. ეგ არის. ჩემი მინდა რეჟიმის მოგება. საერთოდ არ მაინტერესებს მიშას გადავასწრებ თუ გვარამიას გადავასწრებ ოპოზიციაში. მე მათი ხმებიც კი არ მაინტერესებს. მე მინდა ქართული ოცნებისთვის ხმების წართმევა და იმ ხალხის ნდობის გაჩენა, რომელიც არჩევნებზე არ წავიდა 24 წელს. ანუ ეს არის ხო ამოცანა, ჩვენ ესენი უნდა გადმოვიყვანოთ და ეხლა იქ რაღაცა ერთ ფული ვიშოვო, ვიღაც ოლიგარქის მონა გავხდე, რომ მერე მიშას ხმები წავართვა. ეს არც ჩემი ამოცანა არ არის და ამისთვის მე არა ვარ ამ საქმეში. მე ამ საქმეში ვარ იმისთვის, რომ ბიძინა ივანიშვილის რეჟიმი დამარცხდეს და ეს ქვეყანა ევროპისკენ წავიდეს, ეს ქვეყანა გახდეს დემოკრატიული, თავისუფალი რესპუბლიკა, ამ ქვეყანას ჰქონდეს მცირე მთავრობა, სამართლიანი სასამართლო, ეს არის ჩემი ამოცანა და არა ამ რეჟიმის ჩემით ჩანაცვლება, რომ მერე მე ვიყო ამ რეჟიმის ნაცვლი. მეც იმედი მაქვს, რომ ეს პროტესტი ოპოზიციაშიც ბევრ რამეს შეცვლის. კი და ამით არის ეს დიდებული, იმიტომ რომ ვხედავთ ჩვენ, ანუ ესეთი დიდებული პროცესი, რომ 25-6 ოქტომბრიდან 25 ნოემბრამდე ესეთი ჯიუტი წიხლი კრა რეალურად ოპოზიციას თავისივე ამომრჩეველმა და მერე 28-ის მერე, როცა ბიძინამ აი ეს მოღალატეობრივი განცხადება გააკეთებინა კობახიძეს, რა დიდებული პროცესიც ქუჩაში დაიწყო და რასაც ვხედავთ, ხო? ეს მე ძალიან აღმაფრთოვანებს და ამას გარდა გაცილებით უფრო დიდი რამე მგონია მერაბ ეს, ვიდრე ევროინტეგრაცია. მგონია რომ ქართველები საკუთარ იდენტობას ვამტკიცებთ ამით და აი იმ იდენტობასთან ვამყარებთ კავშირს, რომელიც 20-21 წელს დავკარგეთ და მე მჯერა აი ამ დიდ სურათში დანახების მჯერა. ბოლოს მინდა ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეიაში განვითარებულ მოვლენებზე კითხო, როდის სიტყვა, რადგან შენ იქ მუშაობდი, ხო, როგორც ვიცი და სურათი დადე თია წულუკიანთან ერთად მუშაობდი, ვიდრე დაგვაცალკავებდენო და რა მოხდა თქვენ შორის, რომ ევროსაბჭომ დაგაცალკევათ? ვერ შევეწყვეთ რეალურად, ეგ იყო შენ და წულუკიანი ერთად იყავით. და მერე როგორც მივხვდი, მე და წულუკიანი, ანუ წულუკიანი იყო იურისტი, მესი ევროსასამართლოს, ვთქვათ, აი ამ გრეფის ჩვეულებრივად და მანამდე ჩავედი მე, ანუ მე პირველი თანამშრომელი ვარ ევროპის საბჭოში გაწევრიანების შემდეგ, პირველი ქართველი ვინც აიყვანეს ვიყავი მე. და სასამართლოში ვმუშაობდი ცოტა ხანი ადმინისტრაციაში, ანუ ერთ ოთახში გიწევდა? არა, არანაირ ერთ ოთახში, მე ჩემი უფროსი მყავდა, იმას თავისი, ანუ არ ვიკვეთებოდით. აი ეს დაცალკავება რას უკავშირდებოდა? ქართულ საქმეებზე ერთად ვმუშაობდით. იმიტომ რომ ქართულ საქმეებზე რადგან ქართულენოვანი ვიყავი, მე ადმინისტრაციული საქმე მევალებოდა, იმას იურიდიული და ერთად გვიწევდა და იქ გვიწევდა მხოლოდ გადაკვეთა და იქაც დიდი აფეთქება მოხდა. მე ვფიქრობ, რომ მაშინ იქ ისიც პოლიტიკური იყო, მერე რო ვანალიზებ. თავიდან ვერ ხვდებოდი, ეხლა დიდად არც მაინტერესებდა, ეხლა ჩემი ცხოვრება მქონდა, ვერთობოდი, კარგად ვიყავი, რავი ეხლა ევროპაშია, კარგად არის, ხო იცი, აი ესე ვიყავი და რა უნდოდა ამ ქალს ვერ ხვდებოდი და ბოლოს იქამდე მივიდა საქმე, რომ დაგვაცალკევეს ერთმანეთს, ანუ ეს ორი ერთმანეთს ვერ ეწყობა, რევოლუციამდე მოხდა ეს ამბავი და წარმომიდგინე შენ და წულუკიანი ერთად ერთ გვიდე, ჩვენ კურსელებიც ვიყავით. ევროპა რო გაცალკევეთ ეს. კურსელებიც ვიყავით მანამდე, ანუ დიდი ხნის თანამშრომლობა გვაკავშირებს, ანუ კურსზეც ერთად ვიყავით და მერე მალევე უკვე 25 წლის ვიყავი ეხა იქ რო ამიყვანეს, ეგეც სადღაც 26-ის იყო, ანუ სადღაც რამდენიმე თვეში უკვე ეგეც ჩამოვიდა ერთ წელიწადში შეიძლება. და იქ ცოტა ხანი ვიმუშავეთ, თავიდან რაღაც ნორმალური ურთიერთობა მქონდა, მერე დაიწყო ეს, მერე დავიწყე შემჩნევა. ზოგადად გვიან მამჩნევ ხოლმე ადამიანი, რომ მერჩის, ეხლა ჩემი თავით ვარ მოცული, ჩემთვის ვერთობი და ჩემივე უფროსმა გამაგებინა, რომ ამასო შენთანო რა პრობლემა აქვო და რა ვიცი მეთქი რა პრობლემა აქვს თქო და და მომიტანა მერე უკვე წერილები, რასაც ჩემთან დაკავშირებით იმას წერდა, რომ აქ რაღაცა ბავშვი მოყავს ხოლმე, მე ხა მარტო ხელა დედა ვიყავი და ბავშვი დამყავდა და ის ხელს მიშლის და ჭკუაზე თუ არისო ესო რა უნდა შენგანო და მერე ეს ყველაფერი დაძაბულობა ეხა იქამდე მივიდა, მეც არა მაქვს ხო კაი ხასიათი და ჩაგვიდეს რბილად რო ვთქვა. დიდი კონფლიქტი მოხდა და მისი სექციის რეჯისტრერი ვინც არის სალი დოლე, ძალიან კაი ქალი იყო, ბრიტანელი ესეთი, სექციის ხელმძღვანელი, ის შემოვიდა ჩემთან ოთახში, გამოიკითხა რომ მანდ რა ხდებაო. მე ვთქვი, ჩივილს ხო არ აპირებო და მე ვთქვი არა, უბრალოდ სხვა დეპარტამენტში გადასვლა, ქართულენოვანი იქ სხვა არ ყავდათ და ჩემი გადასვლა ევროსაბჭოში, სადაც მე მინდოდა. იყო რთული და ანუ ერთგვარი საბოტაჟიც კი გამომივიდა, იმიტომ რომ ეგრევე გადამიყვანეს სადაც მინდოდა და ჩვენ ჩაგვიდა შეუთავსებლობა და ძალიან ვიცინე ეხლა შეუთავსებლობა რომ თვითონ ჩაუდო ზოოლოგიას. გეუბნებოდით. სინამდვილეში წინააღმდეგობა არც არავის არ გავუწევია, ანუ უცნაური. თავიდან ჩემ ხასიათს ვაბრალებ, ადვილია მე რომ კონფლიქტი მომივიდეს ვინმესთან, ხო და ამიტომ როცა ესეთი რაღაც ხდება, სულ მგონია რომ ან იდაყვი გავკარი ცუდად, ან რაღაც ან შეიძლება მე დავაშავე რამე და ნუ ესე გამაქ და ნუ მერე რაღაცა ცოტა ხანში რომ მივხვდი რომ უკვე ქოთნის ყვავილებსაც ეჩხუბა იქ, მივხვდი რომ მე არაფერ შუაში არა ვარ და აგერ ახლა მთლად ევროპის საბჭომ დაადასტურა რომ ეს შეუთავსებლობა მასთან უბრალოდ კაცობრიობას აქვს. წულუკიანს ეგონა რომ დაალაგებდა ეხლა რაც ხდებოდა იქ პასეში თუ არ ვიცი რა რისი იმედი ქონდა. არ ვიცი რისი იმედი ქონდა სიმართლე გითხრათ და ძალიან გამიხარდა რომ ესეთი რაღაც დაემართა, იმიტომ რომ სამართალი შეიძლება ურმით დადის, მაგრამ ბოლოს პურს მაინც ჭამს ხოლმე. ხო და ხასიათი ახსენე შენი და შენზე ხშირად გამიგია რომ აი ვიღაცები ვინც გისმენენ ხოლმე ხო როცა ბლოგებს წერ რომ აი კი სწორ რაღაცეებს ამბობს თამარ, მაგრამ მასთან თანამშრომლობა პოლიტიკურ ამბავში იქნება შეუძლებელი, იმიტომ რომ მეგობრების მაგივრად სულ მტრებს იმრავლებს ასე. მე არ მაინტერესებს მეგობრების მომრავლება ამ სპექტრში, მე ეს სპექტრი მინდა რომ ჩაირეცხოს ან წესიერ, სანამ წესიერად არ იქნება სამართალი, არ იქნება მშვიდობა, სანამ არ მოიქცევიან წესიერად, სანამ არ დაიცავენ წესებს, რაც ოჯახში უნდა ესწავლებინათ მათთვის. ანუ აი ყველა არ, ჩემი ყველა ეგ არ არის, ჩემი ყველა არის ქართული ხალხი. მე წარმოვადგენ იმ ხალხის ინტერესებს, რომელსაც მე ძალიან კარგად ვხედავ, რომ არსებობს. მე გამოვხატავ გაცილებით მეტი საქართველოს მოქალაქის აზრს, როდესაც ოპოზიციას თავს ვესხმი და მე არ მაინტერესებს ოპოზიციის წევრები ამაზე რას ფიქრობენ. მედიაც არის მედია ხო დაგრძელებაა მერე იმათი, ანუ სინამდვილეში ეს მთავარი რამე მედიის ფასეულობას წარმოადგენს, როგორ უნდა მცემე მაგათ პატივი ადამიანებს, რომლებიც საზოგადოების მანიპულირებას ცდილობენ, საზოგადოების ინფორმირების ნაცვლად, ხო? მანიპულატორებს მე არასოდეს პატივს არ ვცემ და მანიპულატორები არიან ყველანი, აი მთელი აი ამ სამი პარტიის დაგრძელება მედიის წარმომადგენლები არ არიან ჟურნალისტები, ისინი არიან მანიპულატორები. ისინი ორი წლის განმავლობაში ათხოვდნენ საქართველოს მოქალაქეებს, რომ ვიღაც კვდება, რომელიც სინამდვილეში არ კვდებოდა, იმიტომ რომ მათი უფროსები კარნახობდნენ. მათი ამოცანა არ ყოფილა ჭეშმარიტების და სიმართლის დადგენა და საზოგადოების ინფორმირება. მათი ამოცანა იყო დავალების შესრულება და ხალხის მანიპულირება, რაც არ გამოუვიდათ საბედნიეროდ ეგენი რომ პარტნიორებს იპოვი პოლიტიკაში, როგორც მე პარტნიორებს აუცილებლად ვიპოვი, ოღონდ ვიპოვი იმ პარტნიორებს, რომლებიც იმ თამაშის წესებით ითამაშებენ, რაც ქართულ ხალხს შეეფერება. ეს ხალხი არ თამაშობს იმ თამაშის წესებით, რასაც ქართული ხალხი იმსახურებს და ან წესებს შეიცვლიან და ან ჩაირეცხებიან. კარგი, ვნახოთ. მადლობა დიდი. კი, და თან მე ხო არ რასაც ვაკეთებ, ეს ხო არ არის რა ჩემი მოგონილი, ხო? ანტისისტემურობა მუშაობს მთელ მსოფლიოში და რავი, ჯორჯა მელონიც ესე ყველას ებრძოდა, 2% ქონდა და 27% აიღო და საქართველოს პრემიერი გახდა, ხო და აქედან გამომდინარე მე რასაც ვაკეთებ, ამას წიგნებში ვკითხულობ. ანუ თქვენ არ უნდა შეგეშინდეთ იმით, რომ ვაშაძე რო გამოვანდღე და დეა გოგისეიშვილი. ანუ ერთხელ რო გამოგივიდეს, უნდა ხასიათი გქონდეს. ანუ ყველას კი არ გამოუვა ეს რო წაიკითხოს. ხასიათი უნდა ქონდეს. კარგი, ვნახოთ რა გამოვა საბოლოო ჯამში. მადლობა.